ხლება ეგრეთ წოდებულ მოსმენების კანონში. გამარჯობა, მივესალმები მაყურებელს და მადლობა ამ საკითხით დაინტერესებისთვის და საერთო დროის დათმობისთვის. წარმოდგენილი კანონპროექტით სამი მთავარი მიმართულება იცვლება ფარულ საგამომძიებო მოსმენებთან დაკავშირებით და ზოგადად პირადი ცხოვრების ფარული, კერძოდ ელექტრონული კომუნიკაციების და სატელეფონო საუბრების ფარული მიყურადების ნაწილში. პირველი ცვლილება შეეხება იმ დანაშაულების ჯგუფს, რომელზეც შეიძლება უკვე განხორციელდეს ეს ქმედება და რადიკალურად მნიშვნელოვნად ფართოვდება ფაქტიურად, ნუ ორმაგდება თუ არა უფრო მეტით იზრდება დანაშაულების ჯგუფები, კატეგორიები და ტიპები, რომლებზეც შესაძლებელია განხორციელდეს ფარული საგამომძიებო ღონისძიებები. მეორე ცვლილება შეეხება ვადებს. ანუ რა ვადით შეიძლება განხორციელდეს მოსმენები და თუ კი აქამდე ჩვენი საპროცესო კანონმდებლობა ადგენდა ძალიან კაფიო კონკრეტულ ვადებს ფარული მოსმენების და მიყურადებისთვის და ეს იყო მაქსიმუმ 9 თვის პერიოდი, ახლა ზოგიერთ დანაშაულზე შეიძლება გაგრძელდეს უბრალოდ განუსაზღვრელი ვადით ამ დანაშაულის ხანდაზმულობის პერიოდის განმავლობაში, ხო? ამიტომაც ეს შეიძლება იყოს 5 წლიანი, 10 წლიანი ვადის განმავლობაში შეიძლება ხორციელდებოდეს რაღაცა გამოძიების ფარგლებში ადამიანების მიმართ მოსმენა მიყურადები. მესამე სერიოზული პრობლემა, რაც ამ კანონ მესამე საკითხს ვიტყვი, მესამე სერიოზული პრობლემა ამ კანონპროექტს რაც აქვს, ეს არის ადრესატების, ანუ სუბიექტების შეტყობინება. ჩვენი კანონმდებლობა აქამდე აწესებდა ვალდებულებას, რომ მაგალითად თუ კი მოქალაქე პეტრეს მიმართ ხორციელდებოდა მოსმენა, ამ მოქმედებების დასრულების შემდეგ, მას შემდეგ რაც თქვათ აღარ არსებობდა გამოძიების ინტერესი კონკრეტულ ვადაში, ანუ მაქსიმუმ 1+1 წლიანი ვადა იყო, ხო? ანუ ამ ვადაში აუცილებელი იყო, რომ შეტყობინება მოხდარიყო ადამიანის, რომ მის მიმართ, აი ამ გამოძიების ფარგლებში, ამ პერიოდში ხორციელდებოდა ამ და ამ კონკრეტული საფუძვლებით მოსმენა მიყურადება. და ამის შემდეგ უკვე ადამიანს ხადია შეეძლო, ვთქვათ, ეს მის მიმართ განხორციელებული ეს მოქმედება გაესაჩივრებინა სასამართლოში და ედავა იმის თაობაზე, რამდენად კანონიერი დასაბუთებული იყო ეს მოსმენა. კანონპროექტი ამ ნაწილშიც სერიოზულ გაუარესებას იწვევს და ამბობს, რომ აი შეტყობინების ვალდებულებაზე, ხო, შეიძლება განუსაზღვრელი ვადით ასევე გადავადდეს ეს გადაწყვეტილება და მოქალაქემ ფაქტობრივად ვერასოდეს გაიგოს, რომ მის მიმართ ხორციელდებოდა ფარული მოსმენა მიყურადები. გურო, ამ შემთხვევაში საინტერესოა, რა დანაშაულების გამოძიების შემთხვევაში შეიძლება გისმინონ, რა უნდა გედებოდეს ბრალად? ხო, დანაშაულთა წრე ძალიან ფართო არის და ალბათ მათი ამომწურავისის ჩამოყალიბება ახლა არ იქნება სწორი. თავი რაც შეიძლება ახლა ითქვას არის ის, რომ მოსმენა მიყურადება ამ შემთხვევაში არ ვრცელდება მხოლოდ ისეთ დანაშაულებზე, მაგალითად როგორიც არის ტერორისტული დანაშაული ან რომელიც განსაკუთრებულ მომენტებულ ეროვნულ დემოკრატიულ საზოგადოებრივ საფრთხეებს შეიცავს, ხო? ძალიან ბევრ ყოფით დანაშაულზეც კი შესაძლოა გავრცელდეს ფარული მოსმენა მიყურადება და უსაფრთხოების კომპონენტი და უსაფრთხოების არგუმენტი არის ალოგიკური და ასევე უნდა ითქვას, რომ ზოგადად აქამდეც ჩვენი კანონმდებლობა, უფრო სხვა კანონი, კონდაზვერვითი საქმიანობის შესახებ მარეგულირებელი კანონმდებლობა წმინდა უსაფრთხოების კონტერორისტული მიზნებით და ამოცანებით ადამიანების მოსმენა მიყურადების ფართო უფლებამოსილებებს ისედაც აძლევდა შესაბამის ორგანოებს, თუ კი საფრთხე ეკნებოდა ეროვნულ უსაფრთხოებას, საზოგადოებრივ წესრიგს და ასე შემდეგ. ეხლა უკვე შემოდის ყოფით დანაშაულებზე იგივე ლოგიკა, რაც არის აბსოლუტურად გაუგებარი, დაუსაბუთებელი, დისპროპორციული და შეიცავს ძალიან ბევრი თვითნებობის რისკებს ადამიანის უფლებების დარღვევისთვის. გურო, მე მაინტერესებს, ვინ გააკონტროლებს, არ როგორ გაკონტროლდება ეს ყველაფერი? აი მაგალითად, არ ვიცი როგორ ავიღო ეს მაგალითი, მაგრამ თქვათ, ან ტელეფონში გძნობ რომ ვიღაცა მისმენს, მე როგორ გავაკონტროლებ, მე როგორ მივხვდები, ან ვინ აკონტროლებს ზოგადად ამ მომენტს? ოდესაც უთვალთვალებენ ან აყურადებენ ან და რეალურად პრინციპში ორი სხვადასხვა პრობლემა არის. ერთი არის ზოგადად ეს მოქმედებები, რაზეც საუბრობდი წეღან, ამის ამაზე კონტროლი და კანონმდებლობა ითვალისწინებს სასამართლო ნებართვის მექანიზმს, ანუ იმისთვის რომ ადამიანის მიმართ დაიწყოს მოსმენა მიყურადება, საჭირო არის სასამართლოს ნებართვა, ხო?
ეს ფორმალური მოთხოვნა არსებობს კანონმდებლობაში, თუმცა სამწუხაროდ აქ არის ორი სერიოზული პრობლემა. ერთი, დღეს ჩვენ არ გვყავს დამოუკიდებელი სასამართლო, რომელიც ეფექტიანად შეძლებდა აი ამ პროცესების კონტროლს და ძალიან კაფიო სტანდარტების დაცვას, რომ უსაფუძვლოდ არავის მიმართ არ გაიცეს მოსმენების ნებართვა, და მეორე, სასამართლოებს იმისთვის, რომ ხარისხიანად განახორციელონ ეს კონტროლების ფუნქცია, ჭირდება ძალიან სერიოზული ცოდნა და კვალიფიკაცია, როგორც ვთქვათ, ტექნოლოგიური მიმართულებით, ასე უსაფრთხოების საკითხებიდან გამომდინარე, უშიშროების საკითხებიდან გამომდინარე, რაც მოსამართლის ინფორმაციის ხელშია. აი, გასაღების საკითხი კიდევ სხვა არის. გასაღების საკითხი აქვს პერსონალურ მონაცემთათვის ინსპექტორს, და ინსპექტორი აკონტროლებს მოსმენების დაწყებას, როდესაც უკვე სასამართლოს ნებართვა არსებობს მოსმენების განხორციელებაზე, შემდეგ უკვე ინსპექტორი აკონტროლებს რამდენად სასამართლოს კონტროლის დაცვით ხდება მოსმენა მიყურადება. თუმცა აქ პრობლემა ის არის, რომ ინსპექტორის, ანუ პერსონალურ მონაცემთათვის ინსპექტორის მანდატი ფარავს მხოლოდ და მხოლოდ სისხლის სამართლის გამოძიების მიზნებით მოსმენა მიყურადებას. თუ კი ადამიანის მიმართ ფარული ღონისძიების თვალთვალის განხორციელება ხდება, ვთქვათ, კონტრდაზვერვითი ამოცანებიდან გამომდინარე, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ვერავითარ კონტროლის ინსტრუმენტებს ვერ იყენებს ამ მიმართულებაზე, და აქ შემოდის აი პირველი კითხვა, რაც წეღან დაისო მოქალაქეს, როგორ შეუძლია შეამოწმოს, თუ კი აქვს განცდა, რომ მისი ტელეფონი მაგალითად ისმინება, ხომ? სამწუხაროდ აქ ჩვენ ბევრი ბერკეტი არ გვაქვს, ალბათ ინსპექტორი, პერსონალურ დაცვის ინსპექტორი არის ერთადერთი უწყება, სადაც ამ ეჭვებით თუ კითხვებით შეუძლია მოქალაქეს რაღაცნაირად მიმართოს ამ უწყებას, თუმცა ინსპექტორის მანდატი, მისი უფლებამოსილებები არის შეზღუდული, და როგორც უკვე ვთქვი, თუ კი ვთქვათ, კონდაზორვითი მიზნებით ხორციელდება მოსმენა მიყურადება ადამიანის მიმართ, ამ ნაწილში ინსპექტორის სამსახური ვერაფრის მაკონტროლებელი ვერ არის. გაიარეს თუ არა კონსულტაციები კანონმდებლებმა ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით დარგის სპეციალისტებთან? არავითარი კონსულტაცია არ ყოფილა, მეტიც, კანონპროექტის არც განმარტებით ბარათში და არც საკომიტეტო განხილვების დროს ჩვენ არავითარი დასაბუთება არ მოგვისმენია, რა საჭირო იყო მსგავსი უფლებრივი დამამძიმებელი რეგულაციების შემოღება, ხომ? მხოლოდ და მხოლოდ მითითება იყო ზოგადად უსაფრთხოების ამოცანებზე, უსაფრთხოების ინტერესებზე და იმაზე, რომ შესაბამის სამართალ და მსაუწყებებს ჭირდებათ ეფექტიანად მუშაობა. ასეთი სენსიტიური და ასეთი მაღალი მნიშვნელობის საკითხებზე ბევრად უფრო ფუნდამენტური კონკრეტული დასაბუთებები უნდა არსებობდეს, და არ შეიძლება რაღაც შაბლონური საზღირძელოს დონის დასაბუთებებით ხდებოდეს ადამიანის უფლებრივი მდგომარეობის გამაუარესებელი კანონმდებლობის მიღება. დიდი ალბათობით ვეტო დაიძლევა. რას აპირებთ ამ შემთხვევაში? რა იქნება თქვენი ხმედით ნაბიჯი, რასაც გადაგდებთ? ცხადია, ვეტო დიდი ალბათობით დაიძლევა. ამ პარლამენტს არ აქვს, მართველ პოლიტიკურ გუნდს არ აქვს არავითარი პოლიტიკური მზაობა, რომ არათუ სამოქალაქო ორგანიზაციების, საერთაშორისო აქტორების, არც პრეზიდენტის კრიტიკას, დასაბუთებულ არგუმენტაციას გონივრულად მიუდგეს, და ისინი ცხადია გამოიყენებენ იმ უმრავლესობას, რომელიც პარლამენტში აქვს, და მარტივად დაძლევენ ვეტოს. ამის შემდეგ რამდენიმე მიმართულებით შეიძლება ბრძოლის გაგრძელება. ეს შეიძლება იყოს: ერთი, კონსტიტუციური საარჩევნის მიმართვა, ან შეიძლება ვთქვათ საერთაშორისო მექანიზმების, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს თუ სხვა საერთაშორისო ინსტრუმენტის, სამართლებრივი ინსტრუმენტის გამოყენება ამ ნაწილში. ცხადია, როდესაც უკვე ჩვენ საბოლოო კანონმდებლობა მიღებული იქნება პარლამენტის მხრიდან, მერე უკვე გადავწყვეტ სტრატეგიულად, რომელი ამ ჩამოთვლილი ინსტრუმენტები და რომელი სამართლებრივი მექანიზმის გამოყენება ყველაზე გონივრული და პრაგმატული. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გურო იმნაძე გვერდდებოდა ახლა პირდაპირ ეთერში, იურისტი.